დღეს ზურაბ ჟვანიას დაბადებიდან 50 წელი შესრულდა. საქართველოს ყოფილი პრემიერისა და პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის იუბილე მისი სახელობის კაბინეტის გახსნითა და კონფერენციით აღნიშნეს. აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამა გზა ვილნიუსის სამიტის შემდეგ. ასე ერქვა ღონისძიებას, სადაც ხელისუფლებამ დიპლომატიური კორპუსთან ერთად, არასამთავრობო სექტორთან ერთად ვილნიუსის სამიტის შედეგები შეაჯამა და ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერისათვის საჭირო რეფორმები დაგეგმა. მე ვარ ქართველი, მას შესაძამენ მე ვარ ევროპელი. წლების წინ სტრასბურგში ჟვანიას მიერ ნათქვა მის ცნობილი ფრაზა დღევანდელ კონფერენციაზე რამდენჯერმე გაიმეორეს. I am Georgian and therefore I am European. მე ვარ ქართველი, მას შესაძამენ მე ვარ ევროპელი. ევროსაბჭოს დარბაზში გაკეთებული ეს განცხადება 14 წლის შემდეგ საქართველოს ევროპული გზისადმი მიძღვნილი კონფერენციის დევიზი ხდება. ფორუმის სახელწოდებით აღმოსავლეთ პარტნიორობა გზა ვილნიუსის სამიტის შემდეგ ორგანიზატორებმა ზურაბ ჟვანიას 50 წლის იუბილეს დაამთხვიეს. ჩვენი დღევანდელი კონფერენცია ეძღვნება ყველაფერს იმას, რაც ამ ფრაზამ ასე სხარტლათა ლაკონურად გამოთქვა. კონფერენცია, რომლის მთავარი თემა ასოცირების შეთანხმების პარაფირების შემდეგ არსებული გამოწვევები და პერსპექტივებია, პრეზიდენტის, პრემიერისა და პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლებით გაიხსნა. აქცენტი აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების ხელმძღვანელებმა ქვეყნის ევროპული გზის შეუქცევადობასა და ზურაბ ჟვანიას წვლილზე გააკეთეს. ზურა ამბობდა, რომ ქართველი, როგორც ინდივიდი, როგორც კულტურული ობიექტი, თავისი კონსტიტუციით არის თავიდან ბოლომდე იდენტური იმისა, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, ან რასაც ჩვენ დღეს ვხვდებით ევროპაში. არ არსებობს რაიმე ხილული მექანიზმი, რომელიც შეცვლიდა ჩვენი ქვეყნის ძალიან ნათელ არჩევანს, რომ ერთ წელიწადში მაქსიმუმ იქნას ხელმოწერილი ასოცირების ხელშეკრულება. ვილნიუსის სამიზე ჩვენ არა მარტო მიღწეული შედეგები წარმოადგენთ, არამედ საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების ახალი ეტაპი დაიწყეთ. ახლა ჩვენ გადავდივართ რეალური მოქმედების ფაზაზე. და მზადვართ ჩვენ მიერ აღებული ვალდებულებები ისეთ კონკრეტულ საქმეებად ვაქციოთ, რომელთა შედეგებსაც ჩვენი მოქალაქეები თავად იგრძნობენ. გზა ევროპისკენ ეს არ არის რომელიმე ერთი პოლიტიკური ძალის, ერთი ლიდერის ან ერთი ეპოქის მონაპოვარი. ეს არის გზა, რომელიც გრძელდება, რომლის წარმატებულობაში სერიოზული წვლილი შეიტანა ზურაბ ჟვანიამ. ზურაბ ჟვანიას წვლილსა და ქვეყნის ევროპულ პერსპექტივაზე ამახვილებენ ყურადღებას საპარლამენტო უმცირესობის წევრებიც. ის და მისი იდეები იქნება ჩვენთან, ჩვენს გულებში, ჩვენს აზრებში და ჩვენ გავაგრძელებთ იმ გზას, რა გზაზეც ჩვენ ზურაბ ჟვანიას ლიდერობით დავადექით. ევროპული გზის შეუქცევადობასა და უალტერნატივობაზე საუბრობენ მართველი გუნდის წევრებიც. გზა ევროპისკენ არის არა მხოლოდ საქართველოს მთავრობის არჩევანი, არამედ ეს არის არჩევანი საქართველოს მოსახლეობისა. ჩვენ ერთნი ვართ, როგორც ხელისუფლება, ასევე ოპოზიცია ევროპისკენ მიმავალ გზაზე. თუ მოხდება ისე, რომ ამ ხრივ იქნება ზეწოლა და არ მოგვაწყდიან ელექტროენერგიას, ჩვენ გვაქვს ალტერნატიული წყაროები, საიდანაც შეგვიძლია შემოვიტანოთ ელექტროენერგია. ეს გახლავთ აზერბაიჯანი, შესაძლებელია შემოვიტანოთ თურქეთიდან. საქართველოს ვერავინ და ვერაფერი ვერ გადაახვევინებს ევროკავშირსა და ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის პროცესიდან. ხარდაჭერა საქართველოს ევროპული არჩევანის მიმართ კიდევ ერთხელ დააფიქსირა საქართველოსში ევროკავშირის წარმომადგენელმაც. ევროპასთან დაახლოება ეს არჩევანის საკითხია. მე მინდა მივლოცო საქართველოს, რომ მან გააკეთა კარგი ბრძნული არჩევანი, რომელიც ორიენტირებულია უკეთეს მომავალზე. კონფერენციას ესწრებოდნენ ზურაბ ჟვანიას ოჯახის წევრები. დღეს თბილისი მარიოთში გარდაცვლილი პრემიერის ხსოვნისადმი მიძღვნილი ფოტო გამოფენა. ეროვნულ ბიბლიოთეკაში კი მისი სახელობის კაბინეტი გაიხსნა. ზურა ალბათ სწორედ ისეთი ადამიანია, რომელსაც სწორედ ესეთი იუბილე უნდა ქონდეს საქმიანი. და რა თქმა უნდა ზანიშნოვანია ის, აღინიშნება ზურა სხვა წლი და მისი მონაწილეობა ამ პროცესების ინიცირებაში. იგეგმება ზურაბ ჟვანიას ოფიციალური მიმართვების სიტყვით გამოსვლების განცხადებებისა და ინტერვიუების ელექტრონული ვერსიის გამოცემას. კონფერენცია აღმოსავლეთ პარტნიორობა გზა ვილნიუსის სამიტის შემდეგ კი დასრულებულია.